ეთერშია კურიერი 12 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. მაიდან საქართველოში ვერავინ ეღირსება, აცხადებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძე, ამბობს რომ ყველაზე მეტად გასაფრთხილებელი ქვეყნის დამოუკიდებლობა, რადგან საქართველოს ინტერესების დაცვაზე პასუხისმგებლობას სხვა ვერავინ აიღებს. პრემიერმა ჟურნალისტებთან ისაუბრა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე, უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონზე, სიძულვილის ენაზე და დეპუტატების ბურინგზე. რადიკალური ოპოზიციის ლიბერალურ ფაშისტური ქმედებების არავის ეშინია, განსაკუთრებით ჩვენი გუნდის წევრებს არ ეშინიათ ასეთი ფაშისტური ბურინგი. აცხადებს პრემიერ-მინისტრი. თამარ თათარაშვილია პირდაპირ ეთერში. თამარ, უფრო დეტალურად გითხარი, რა გზავნილები ჰქონდა ირაკლი ყობახიძეს. თამარ, მაღლივის ხიდის პრეზენტაციის გახსნის დასრულების შემდგომ უკვე მთავრობის მეთაურმა ვრცელი კომენტარი გააკეთა მედიისთვის, სადაც კითხვები დაისვა ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ თემებთან დაკავშირებით. მათ შორის ჟურნალისტების მიერ დასმული კითხვა ეხებოდა გუშინ ესტონეთის პარლამენტში გამართულ დისკუსიას, გამართულ მსჯელობას, სადაც საუბრის ერთ-ერთი თემა იყო საქართველოში ბოლო პერიოდში მიმდინარე პროცესები და ერთ-ერთი კითხვა მიმართული იყო გუშინ გამართულ დისკუსიის ფარგლებში ესტონეთის პრემიერ-მინისტრთან მიმართებით, კაია კალასთან მიმართებით, რომელმაც ქვეყანაში ბოლო პერიოდში აქციების მიმდინარეობის დროს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები შეადარა უკრაინულ მაიდანს და თქვა, რომ სწორედ ამ პრინციპით ვითარდება საქართველოში მოვლენები. ამ საკითხთან დაკავშირებით მთავრობის მეთაურმა განაცხადა, რომ საქართველოში მაიდანი ვერ იქნება, რადგან მთავარი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნისთვის არის ქვეყნის სუვერენიტეტი, ქვეყნის დამოუკიდებლობა და ყველა უწყება და მთავრობა არის მოწოდებული იმისთვის, რომ ქვეყნის სუვერენიტეტი იყოს შენარჩუნებული და ქვეყნის დამოუკიდებლობა იქნას გაფრთხილებული. პრემიერ-მინისტრმა ასევე არგუმენტებით გაიხსენა ის პროცესები, თუ როგორ განვითარდა უკრაინაში მაიდანი და რა შედეგები მოყვა ამ ყველაფერს. მთავრობის მეთაურთან მიმართებით ასევე დაისვა კითხვები ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე, როდესაც ის საქართველოში რამდენიმე კვირის წინ იმყოფებოდა ვიზიტის ფარგლებში, სადაც მან მიმართა სიტყვით საპროტესტო აქციაზე რუსთაველზე მყოფ და შეკრებილ ადამიანებს. მთავრობის მეთაურმა ირაკლი ყობახიძემ თქვა, რომ დაუშვებელია, როდესაც საკუთარი ქვეყნის, ამ შემთხვევაში ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი პირველ პირებთან შეთანხმების გარეშე იღებს მონაწილეობას ოპოზიციურ პარტიების და ასევე მათ მიერ გამართულ აქციებში, რაც მისი თქმით არის დაუშვებელი, და აღნიშნა, რომ ეს არის კიდევ ერთხელ დასტური იმისა, რომ გარკვეულ პირებს სურს ქვეყნის პირად საქმეებში ჩარევა. ის, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი პრემიერის თანხმობის გარეშე მონაწილეობს საქართველოში ოპოზიციურ აქციაში, ეს მეტყველებს არასერიოზულობაზე, რომელიც კონკრეტულ სტრუქტურაში იკვეთება. ძალიან სამწუხაროა ეს ყველაფერი, თუმცა ეს არის მათი საქმე. რაც შეხება პარალელს მაიდანსა და საქართველოში მიმდინარე პროცესებს შორის, მე ყველას მინდა ვუთხრა, რომ მაიდანს ვერავინ ვერ ეღირსება საქართველოში. მე მინდა შეგახსენოთ უკრაინისთვის რა იყო მაიდნის შედეგები. მაშინ რეალურად გარედან დანიშნეს უკრაინის ხელისუფლება, ჯერ ერთხელ, მერე მეორედ, და საბოლოო ჯამში ვინც დანიშნა გარედან ხელისუფლება, იმას პასუხისმგებლობა აღარ აუღია იმ მოვლენებზე, რომლებიც შემდეგ განვითარდა უკრაინაში. უკრაინა 2013 წლამდე იყო სახელმწიფო, რომელსაც ჰქონდა ტერიტორიული მთლიანობა, რომელსაც ჰქონდა ეკონომიკა $200 მილიარდი, და დღეს ქვეყანა არის ჩამოქცეული, ქვეყნის ეკონომიკა ამდენი წლის შემდეგ არის თვისებრივად შემცირებული. ქვეყნის ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული, 10,000-ობით ადამიანი არის დაღუპული, და ვინ იღებს ამაზე პასუხისმგებლობას? ამაზე პასუხისმგებლობას არიღებს არავინ. შესაბამისად, ყველაზე მეტად რაც უნდა გაუფრთხილდეთ, ეს არის ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ სხვა ვერავინ ვერ აიღებს პასუხისმგებლობას ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვაზე. ეს გვიჩვენა ყველაზე კარგად სწორედ უკრაინის მაგალითმა. ასევე კითხვები დაისვა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც უკვე დაამტკიცა პარლამენტმა. მთავრობის მეთაურმა თქვა, რომ აღნიშნული კანონ პროექტი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე იქნა მიღებული და კითხვის ფორმულირება ამ შემთხვევაში ეხებოდა იმას, თუ რას დააპირებს საქართველოს ხელისუფლება, თუ კი აღნიშნულ კანონ პროექტს ევროსასამართლოში სტრასბურგში გაასაჩივრებს რომელიმე მხარე ან კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციები. მთავრობის მეთაურმა თქვა, რომ აღნიშნული კანონ პროექტზე, როდესაც დაიწყო მსჯელობა, როდესაც მოხდა მართველი გუნდის
გუნდის მხრიდან ამ კანონის ინიცირება სწორედ ევროპულ პრაქტიკაზე დაყრდნობით იქნა არგუმენტები და ასე ვთქვათ ყველაფერი გათვალისწინებული მთავრობის მეთაურმა აღნიშნა ისიც რომ თუკი ამ საკითხთან დაკავშირებით იმშრენებს ევროსასამართლო ამ შემთხვევაში უნდა დაელოდონ შესაბამის გადაწყვეტილება შესაბამის პასუხს თუმცა მთავრობის მეთაურმა აქვე აღნიშნა და გაიხსენა კონკრეტული საქმეები რომელზეც გადაწყვეტილებები იქნა მიღებული ევროპული სასამართლოს მხრიდან მათ შორის ერთ-ერთი იყო რუსთავი ორის საქმე ვიდრე ჩვენ დავაინიცირებდით ამ კანონპროექტს შევისწავლეთ სტრასბურგის პრაქტიკა და სტრასბურგის პრაქტიკასთან თავიდან ბოლომდე არის შესაძლებლობაში ის კანონი რომელიც მიიღო საქართველოს პარლამენტმა რაც ახება რუსულ კანონს უნგრეთის კანონს იქ გადაწყვეტილების მიზეზი იყო აბსოლუტურად სხვა და ჩვენ სწორედ ამ პრაქტიკის გათვალისწინებით დავაინიცირეთ ჩვენი კანონპროექტი იმ ფორმით როგორი ფორმითაც დავაინიცირეთ რაც ახება შეჩერებას შეჩერება ეს არის თვისებრივად პოლიტიკური გადაწყვეტილება ვიდრე მოხდება სამართლებრივად საკითხის განხილვა და თქვენ გახსოვთ ზეწოლის საფუძველზე თავის როზე რუსთავი ორთან მიმართებით მიიღო ასეთი პოლიტიკური გავლენის ქვეშ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლომ თუმცა თავადვე შემდეგ სიღრმისეული განხილვის საფუძველზე სტრასბურგმა დაადგინა რომ საერთოდ არ არსებობდა სინამდვილეში ამ გადაწყვეტილების შეჩერების საფუძველი შეგახსენებთ რომ თავის როზე ეს გარემოება ნიკა გვარამიამ გამოიყენა იმისათვის რომ ტელეკომპანია რუსთავი ორი 7 მილიონით გაეძარცვა. იმედია რომ ასეთი პოლიტიკური გავლენის ქვეშ არ მოექცევა სტრასბურგის სასამართლო. კითხვები დაისვა ასევე სიზულვილის ენაზე, რომელიც არის მიმართული დეპუტატებთან მიმართებით, მათი ოჯახის წევრებთან მიმართებით, რომლებმაც ამ შემთხვევაში მხარი დაუჭირეს უცხოური გავლენის გამჭურვალობის კანონპროექტს. მთავრობის მეთაურმა თქვა, რომ ბულინგი სიზულვილის ენის გამოყენება არის მათი ოჯახებთან მიმართებით, ამ პირებთან მიმართებით დაუშვებელი, მაშინ როდესაც მთავრობის მეთაურის განცხადებით აღნიშნული კანონპროექტი, რაც ეხება უცხოური გავლენის გამჭურვალობას, არის მიმართული იქითკენ რომ შენარჩუნებული იყოს ქვეყნის სუვერენიტეტი და ქვეყნის დამოუკიდებლობა და ეს კანონი უზრუნველყოფს სწორედ ქვეყნის განვითარებას. რეალურად რადიკალური ოპოზიცია ძალიან ძიმედ დამარცხდა და ეს არის ერთგვარი უსუსური მცდელობა რომ სახე შეინარჩუნონ სახე საკუთარი მხარდამჭერებისთვის, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ვერ იქნება წარმატებული. ეს არის ლიბერალურ ფაშისტური ქმედებები. რომლებსაც ისინი შეიძლება გეგმავდნენ, თუმცა რა თქმა უნდა ამ ლიბერალური ფაშიზმის არავის ეშინია, განსაკუთრებით ჩვენი გუნდის წევრებს არ ეშინიათ ბუნებრივი ასეთი ფაშისტური ბულინგი. აღნიშნული განცხადებები, შეფასებები მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებთან, თემებთან დაკავშირებით, რაც არის ქვეყანაში მთავრობის მეთაურმა ცოტა ხნის წინ მაღლივის ხიდის გახსნის პრეზენტაციის დასრულების შემდგომ გააკეთა. მადლობა თამარ თათარაშვილი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. განცხადებები პრემიერ-მინისტრმა ბაგების ახალი საავტომობილო ხიდის გახსნის ღონისძიებაზე გააკეთა. ხიდი ირაკლი კობახიძემ და კახა კალაძემ ერთად გახსნეს. დღეიდან ბაგებიდან საბურთალოს რაიონში მოხვედრა ვაკის გზის გვერდის ავლით რამდენიმე წუთში იქნება შესაძლებელი. ბაგები უნივერსიტეტის ქუჩის დამაკავშირებელი საავტომობილო სახიდე გადასასვლელი არსებული საფეხმავლო ხიდის გასწვრივ აშენდა. ხიდი 260 მეტრის სიგრძისაა, შედგება 4 სამოძრაო ზოლისგან. მანძილი კი წყნეთის გზატკეცილიდან უნივერსიტეტის ქუჩამდე 532 მეტრია. პროექტი 36 მილიონ 400 000 ლარი დაჭდა. დეტალებს ელიტა ანდღულაძე გუყობა, ელიტა ეთერში ხარ. თამარ, ბაგებიდან უნივერსიტეტამდე რომ მივიდეთ, დაახლოებით 6 კილომეტრი არის ეგზის ავალი მანძილი, საგრძნობლად არის შემცირებული და ახლა უკვე 9.5 კილომეტრი არის საჭირო იმისთვის, რომ სწორედ ეს ქუჩები ერთმანეთთან დაკავშირდეს. ახალი ინფრასტრუქტურული პროექტი დასრულებულია, ოფიციალურად გაიხსნა. ამის დეტალებზე შენ უკვე ისაუბრე და მოყევი, თუმცა მე იმას გეტყვით, რომ ვიდრე ავტომობილები დაიწყებდნენ გადაადგილებას გზის ამ სავალ პერიმეტრზე, პირველი ვინც ხიდის მდგრადობა გამოსცადა, ეს იყო პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე. თბილისის მერთან კახი კალაძესთან ერთად სწორედ თბილისის მერის ავტომობილით გადაადგილდნენ გზის ამ სავალ ნაწილზე. ირაკლი კობახიძე მისაუბრა ამ ინფრასტრუქტურული პროექტის მნიშვნელობაზე და თქვა, რომ ათწლეულების განმავლობაში ასეთი მასშტაბური პროექტი თბილისში არ განხორციელებულა. დასრულდა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი დედაქალაქისთვის, გაიხსნა
აგების საავტომობილო ხიდი, რომელიც გაუმარტივებს ჩვენი ქალაქის მოსახლეობას გადაადგილებას, ამგვეთ არის მნიშვნელოვანი და გარდა ამისა ხელშეუწყობს ქალაქის ამ ტერიტორიის შემდგომ განვითარებას. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ აქ ამ ტერიტორიაზე რამდენიმე პროექტი განხორციელდა რამდენიმე წლის წინ, მანამდე ეს სივრცე დედაქალაქის იყო აბსოლუტურად განუვითარებელი, თუმცა როგორც კი ეს პროექტები განხორციელდა, მაშინვე ახალი იმპულსი მიეცა ქალაქის ამ ზონის განვითარებას. ეს პროექტიც არის ამ კუთხითაც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი, ხელშეუწყობს დედაქალაქის შემდგომ განვითარებას ასეთი პროექტები. და თქვენ ხედავთ, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ზრუნვა ქვეყნის განვითარებას. ეს არის ჩვენი მთავარი დღისესრიგი. სამწუხაროდ ხშირად პოლიტიკური დისკუსია წარიმართება ხოლმე კულტურის სხვა საკითხების გარშემო, რაც არ უკავშირდება არც ქვეყნის განვითარებას, არც ქალაქის განვითარებას. ჩვენი მთავარი ამოცანა არის ის, რომ პოლიტიკური დისკუსია არსებითად წარიმართებოდეს ისეთ საკითხებზე, რომლებიც სწორედ ქვეყნის განვითარებას და ჩვენი ქალაქების და დასახლების განვითარებას უკავშირდება. ხიდი, რომელიც უნივერსიტეტისა და ბაგებს ერთმანეთთან აკავშირებს, არის 500 მეტრიანი და 4-ზოლიანი ინფრასტრუქტურული პროექტი. მოიცავდა ასევე გარეგანათების სისტემის მონტაჟს, საფეხმავლო ველობილიკებს, აქ არის მოაჯირები, მათ შორის სანიაღვრე სისტემა მოწყობილი. დღეს ინფრასტრუქტურული პროექტის დეტალებზე თბილისის მერმა კახიკალაძე მისაუბრა. სამუშაოები აქ კონტრაქტენ სერვისმა შეასრულა. ეს არის 4-ზოლიანი საავტომობილო გზა, სადაც გათვალისწინებულია ასევე ტროტუარები ქვეითად მოსიარულეთათვის, არის ველობილიკი ამ პროექტის ფარგლებში, დამონტაჟდა ახალი განათების ბოძები თავისი LED სანათებით. ხიდის სიგრძე არის 222 მეტრი. უშუალოდ თვითონ პროექტი, რომელიც ბაგების წრიულიდან უნივერსიტეტის ქუჩამდე დაახლოებით 9 კილომეტრია და აღნიშნული პროექტი უკვე დღეს დამთავრებულია. რა თქმა უნდა, ეს არ არის ბოლო პროექტი. ჩვენ კიდევ ბევრ მნიშვნელოვან სამუშაოებს ჩავატარებთ ქალაქში, ბევრ სასიხარულო პროექტებს განვახორციელებთ დედაქალაქში და დარწმუნებული ვარ, თბილისის მოსახლეობა კიდევ უფრო კომფორტულად იცხოვრებს ჩვენს ულამაზეს დედაქალაქში. ამ ქალაქს აქვს უდიდესი რესურსი, უდიდესი შესაძლებლობა, საჭიროებს განახლებას, საჭიროებს მოწესრიგებას და ბოლო წლების განმავლობაში დამეთანხმებით, რომ ბევრი სასიკეთო პროექტი გაკეთდა ჩვენი ქალაქისთვის და მომავალში კიდე უფრო მეტი გაკეთდება. ხიდის რეაბილიტაცია დაიწყო და ინფრასტრუქტურული პროექტი სექტემბერში. ამ ხნის განმავლობაში აქ სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობდა და ბიუჯეტიდან დაიხარჯა 36 მილიონზე მეტი. მადლობა. ხიდის გახსნის შესახებ ელიტა ანდღულაძე საუბრობდა კურიერის ეთერში. საქართველო პირველი სრულიად გამჭვირვალე ქვეყნების რიგში. ბიუჯეტის საერთაშორისო პარტნიორობის ორგანიზაციის კვლევით ქვეყანა პირველ ადგილზე ღია ბიუჯეტის ინდექსში მსოფლიოს 125 ქვეყანას შორის დასახელდა. ღია ბიუჯეტის ინდექსი ასევე აფასებს ბიუჯეტის ზედამხედველობას და მოქალაქეთა ჩართულობას, სადაც რეიტინგში საქართველო მეხუთე ადგილზეა. ასკურიანის შეფასებიდან საქართველომ ბიუჯეტის გამჭვირვალობისთვის 87, ბიუჯეტის ზედამხედველობისთვის 83, მოქალაქეთა ჩართულობისთვის კი 44 ქულა დაიმსახურა. ფინანსთა სამინისტროს შეაცხადა, რომ საქართველოში საჯარო ფინანსების მართვის სფეროში ბოლო წლების განმავლობაში განხორციელებული რეფორმების შედეგები ბიუჯეტის გამჭვირვალობის კვლევამ კიდევ ერთხელ დაადასტურა. 2012 წლიდან საქართველოს ბიუჯეტის გამჭვირვალობის მიხედვით შეზღუდული გამჭვირვალობის ქვეყნების ჯგუფიდან 2017 წლისთვის გადაინაცვლა მოწინავე სრულიად გამჭვირვალე ქვეყნების რიგში, წერია ფინანსთა სამინისტროს განცხადებაში. ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსზე ისაუბრა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმაც. ირაკლი ყობახიძე ამბობს, რომ საქართველო გამორჩეულია გამჭვირვალობის თვალსაზრისით. ერთადერთი სფერო, რომელიც ქვეყანაში გამჭვირვალე არ იყო, ეს იყო არასამთავრობო სექტორი. ამ საკითხის მოგვარებისთვის კი მისი თქმით მნიშვნელოვანია კანონი, რომელიც ცოტა ხნის წინ პარლამენტმა მიიღო. საქართველო არის გამორჩეული მთელი მსოფლიოს მასშტაბით გამჭვირვალობის თვალსაზრისით. ეს ახება მათ შორის საჯარო სამსახურის, საჯარო მოსამსახურეების გამჭვირვალობას, ეს ეხება მთავრობის გამჭვირვალობას, როგორც მოგეხსენებათ, მე პირადად მივიღე გადაწყვეტილება ყველა სამთავრობო
განკარგულების თუ დადგენილების გასაჯაროების თაობაზე და ბიუჯეტის გამჯერლობის ინდექსიც არის ამის კიდევ ერთი დასტური მსოფლიოში ვართ პირველ ადგილზე ბიუჯეტის გამჯერლობის თვალსაზრისით. ეს არის ჩვენი საერთო მიდგომა, ჩვენი საერთო დამოკიდებულება. კიდევ ერთხელ შევეხები გამჯერლობის კანონს, ერთადერთი სფერო სახელმწიფოში, რომელიც არ იყო აქამდე გამჭვირვალე, ეს იყო სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების სფერო. შესაბამისად, ეს სფერო საჯაროებდა მოწესრიგებას, გამჭვირვალობას და ამ კუთხითაც არის მნიშვნელოვანი ეს კანონი, რომელიც ჩვენ მივიღეთ. ბიუჯეტის საერთაშორისო პარტნიორობის ორგანიზაციის მიერ გავრცელებული კვლევის შედეგებს პარლამენტის თავმჯდომარეს სოციალურ ქსელში ეხმაურება. ქართული ესობის ხელისუფლების მმართველობის პერიოდში საქართველომ ბიუჯეტის შეზღუდული გამჭვირვალობის მქონე ქვეყნების კატეგორიიდან გადაინაცვლა სრულად გამჭვირვალე ბიუჯეტის მქონე სახელმწიფოების ჯგუფში, წერს შავლა პაპუაშვილი. პოლიტიკაში რეალობისა და ფანტაზიის შერწყმის ზღვარზე მადლობა ღმერთს, რომ რიცხვებისა და ფაქტების სამყარო ჯერ კიდევ არსებობს. არსებობს მიუკერძოებელი ფაქტები, გამყარებული სინამდვილით, სტატისტიკით, რიცხვებით, რომელთა წინააღმდეგაც დეზინფორმაციის ნიაღვარი უძლურია. მიზანმიმართული სიცრუისა და ჭორების ქარიშხალში გამოქვეყნდა 2023 წლის ღია ბიუჯეტის ინდექსი, რომლის მიხედვითაც მსოფლიოს 125 ქვეყანას შორის საქართველო პირველ ადგილზეა. ეს ინდექსი ასევე აფასებს ბიუჯეტის ზედამხედველობას და მოქალაქეთა ჩართულობას, სადაც საქართველო მეხუთე ადგილს იკავებს. მთლიანობაში ინდექსის მიხედვით საქართველო მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. მხოლოდ ბოლო 3 წლის განმავლობაში რეიტინგში ჩვენი ქვეყანა 16 საფეხურით დაწინაურდა. საერთო ჯამში 2012 წლიდან ქართული ოცნების ხელისუფლების მმართველობის პერიოდში საქართველომ ბიუჯეტის შეზღუდული გამჭვირვალობის მქონე ქვეყნების კატეგორიიდან გადაინაცვლა სრულად გამჭვირვალე ბიუჯეტის მქონე სახელმწიფოების ჯგუფში. ამის ფონზე ისმის კითხვა, ვინმე შეუძლია ახსნას, თუ საქართველოს მთავრობა მართლაც რუსი, კორუმპირებული და უუნაროა, ჩვენი ბიუჯეტი როგორ ხდება ყველაზე გამჭვირვალე მსოფლიოს მასშტაბით. ეს ის საკითხია, რომელიც ადასტურებს, რომ ჩვენი ოპონენტები შინ და გარეთ ცხოვრობენ მათივე შექმნილ სამყაროში, სადაც ფაქტებს მნიშვნელობა არ აქვს და მხოლოდ ურთიერთგაზიარებული სიცრუე წარმოადგენს რეალობას. საბედნიეროდ ყველაზე მთავარია ხალხი, ქართველი ხალხი, ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ამომრჩეველი, რომელიც თავისუფალ არჩევნებში ხმის მიცემის გზით იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას იმაზე, თუ ვინ უნდა მართოს ქვეყანა. ეს ხალხი რეალობას განსჯის თავად, საკუთარი თვალით ნანახით და არა იმით, თუ რა სიტყვის ზოგიერთი არაგამჭვირვალე, არასამთავრობო ორგანიზაცია თუ ოდიოზური პოლიტიკოსი. ტყუილი და ლელოს სამარცხვინო სპეკულაცია, ასე აფასებს პრემიერ-მინისტრი უნის მუნიციპალიტეტში ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის გარშემო გავრცელებულ ინფორმაციას. ფონდი ფეატრიზე აცხადებს, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ მიღებული კანონი უკვე ნეგატიურად აისახა მათ მუშაობაზე, რის გამოც უნის მერიასთან ბავშვთა უფასო სტომატოლოგიური კლინიკის გახსნასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება შეაჩერეს. საპასუხოდ განცხადება გავრცელა უნის მერიამ, რომელშიც ნათქვამია, რომ ფონდის გადაწყვეტილება სპეკულაციურია და არასწორი ინფორმაციას შეიცავს. ფონდის იდეა მოიცავდა უნის მუნიციპალიტეტში მცხოვრები 2-დან 18 წლამდე ბავშვებისა და მოზარდებისთვის მხოლოდ და მხოლოდ სტომატოლოგიური მომსახურების გაწევას, რისთვისაც საჭირო სივრცის კეთილმოწყობა და შესაბამისი ტექნიკით აღჭურვა მერია მუზრუნველყო. შესაბამისად, კლინიკის გახსნის პროექტის შეჩერებაზე ფონდის მხრიდან საუბარი ტყუილი და იაფფასიანი სპეკულაცია, აცხადებენ მუნიციპალიტეტში. ანუკა ბუავა გვიყვება დეტალებს, ის კურიერს უერთდება ამ თემით. ანუკა, გისმენთ. ბავშვთა სტომატოლოგიური კლინიკა ონში სიმონ ხირტლაძის სახელობის სკოლის ერთ-ერთ სივრცეში უნდა მოწყობილიყო და ამ პროექტზე მუშაობა დაიწყო მას შემდეგ, რაც გასული წლის დეკემბერში ფონდმა ფეატრიზმა მიმართა ონის მუნიციპალიტეტის მერიას ამ იდეით და შესაბამისი შეთანხმება გულისხმობდა იმას, რომ ტექნიკურ აღჭურვილობაზე და ასევე ამ სივრცის კეთილმოწყობაზე სრულად იღებდა პასუხისგებლობას ონის მუნიციპალიტეტის მერია და დღემდე მზად არის მერია, როგორც აღნიშნავენ, რომ ეს პროექტი ბოლომდე მიიყვანოს. თუმცა მეორე მხარე ამ შემთხვევაში ფეატრიზის განცხადების მიხედვით ირკვევა, რომ ისინი წყვეტენ თანამშრომლობას ონის მუნიციპალიტეტის მერიასთან და შესაბამისად უარს ამბობენ ამ პროექტის ბოლომდე განხორციელებაზე, ვინაიდან როგორც მათ განცხადებაშიც აღნიშნეს და მოგვიანებით უკვე სატელეფონო საუბარში ჩვენთან განმარტეს, ეს გადაწყვეტილება ეხება ხელმძღვანელობის მხრიდან მიღებულ გადაწყვეტილებას, რომ გამჭვირვალობის
კანონს უკვე ეწინააღმდეგება ფონდის დამფუძნებელი. შესაბამისად, ონის მუნიციპალიტეტის მერი ახლა ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება გარკვეულ პოლიტიკურ მიზნებს უკავშირდება და შესაბამისად ეს არის იაფფასიანი სპეკულაცია, როგორც თქვენ აღნიშნეთ. თუმცა კომპანიაში, ფონდში ამბობენ იმას, რომ ეს ბრალდებები არის უსაფუძვლო და ამ შემთხვევაში პოლიტიკურ მიზნებს და პოლიტიკურ მოტივაციას აქ ადგილი არ ჰქონია. ფონდის დამაარსებელი და პრეზიდენტი არის ქალბატონი დანიელი, რომელმაც შეურაცხყოფად ჩათვალა, რომ ამ რეგისტრაციის, ამ ახალ კანონით რეგისტრაცია უწევს როგორც ცხოვრი ძალა და პრინციპ მაგაზი აქვს პროტესტი, რომ ვაკეთებო რაჭისთვის კანსათმესო და არ უნდა ვიყო რაღაცა რეგისტრებშიო და მიუღებელი არის ეს ახალი კანონი. მორჩა, ანაი პოლიტიკური ამბიცია არავის არ გააჩნია. პასუხისმგებლო განცხადება იყო, ჩვენ ნახეთ. რადგან მუნიციპალიტეტის მხრიდან, ონის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან დაახლოებით 70% ფინანსდებოდა ონის მუნიციპალიტეტის მერიიდან. ჩვენი მხრიდან იყო ამაზე საუბარი, რომ მოხდებოდა კეთილმოწყობა ამ საჭირო სივრცის შესაბამისი ტექნიკით აღჭურვა, რასაც მუნიციპალიტეტის მერია უზრუნველყოფდა. თვათი მხრიდან იყო მხოლოდ საუბარი მომსახურებაზე. აქ არის საუბარი ონის მუნიციპალიტეტის შემცხვრებ ბავშვების კეთილდღეობაზე და მათ საჭიროებებზე. აქ რა თქმა უნდა არის მიუღებელი ყველანაირი პოლიტიკური სპეკულაცია. თონის მუნიციპალიტეტის მერია დააფინანსებს ამ პროექტს და პროექტი განხორციელდება. მას შემდეგ, რაც ფონდმა ფერთრიზმა უარი განაცხადა ამ პროექტის განხორციელებაზე და ასევე სტომატოლოგიური კლინიკის გახსნაზე, სოციალურ ქსელში ვრცელდებოდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ფონდს ხელმძღვანელობდა ბადრი ჯაფარიძე, რომელიც ასევე იყო ბორდის წევრი. ჩვენ ნახეთ ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში ბადრი ჯაფარიძის შესაბამისი განცხადება, სადაც ლელოს ლიდერი ადასტურებს იმას, რომ დანიელ მეგობრებთან ის ნამდვილად თანამშრომლობდა წლების განმავლობაში და შესაბამისად ის ხელმძღვანელობდა ამ ფონდსაც, თუმცა ბადრი ჯაფარიძე ახლა ამტკიცებს იმას, რომ ფონდთან კავშირი არ აქვს და ფონდის ამ გადაწყვეტილებას ამართლებს. პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ცოტა ხნის წინ ამასთან დაკავშირებით განცხადება, მანაც ისაუბრა გარკვეულ პოლიტიკურ მიზნებზე ლელოს მხრიდან და ამ შემთხვევაში ბადრი ჯაფარიძის მხრიდან, რომელიც ირაკლი ყობახიძის თქმით ასევე ბორდის წევრი იყო ამ ფონდის და როგორც პრემიერი აღნიშნავს, ეს არის მორიგი სპეკულაცია და სამარცხვინო ქმედება ლელოს ლიდერის მხრიდან. ვიღაცები ამბობდნენ, რომ ამ კანონის მიღების შემდეგ გავიღვიძებდით რუსეთში, თუმცა ჩვენ გავიღვიძეთ საქართველოში. რაც შეეხება იმ სამარცხვინო ქმედებას, რომელიც კონკრეტულად ბადრი ჯაფარიძემ და მთლიანად პარტია ლელომ განახორციელა, რომ ვითომ კონკრეტული NGO გავიდა კონკრეტული პროექტიდან ონის მუნიციპალიტეტში და აღარ დაუჭერს ხარს ბავშვებისთვის სტომატოლოგიური მომსახურების გაწევას, ამაზე მეტი სიმდაბლე რა შეიძლება იყოს? მე უბრალოდ არ ვიცი. სინამდვილეში ეს არ არის არავითარი დამოუკიდებელი NGO. ბორდის თავმჯდომარე ყველამ გაიგო, რომ არის ბადრი ჯაფარიძე. შესაბამისად ეს არის ლელოსთან დაკავშირებული NGO, რომელიც კონკრეტული ბიზნეს ინტერესების დაცვასთანაც არის დაკავშირებული, რაც ამბროლავრის და ონის მუნიციპალიტეტებში ხორციელდება. ეს არის უბრალოდ სამარცხვინო საქციელი, ვითომ NGO-მ შეუწყვიტა ბავშვებს სტომატოლოგიური მომსახურების გაწევა. ყველანაირად შეეცდებიან, რომ ასეთი სპეკულაციებით იხემძღვანელონ. იგივე არის მაგალითად სკოლის მოსავლეების გამოყენება. უბრალოდ წარმოუდგენელია, ხო? სკოლის მოსავლე როგორ უნდა გამოიყენონ შენი ბოროტის ზრახვებისთვის? წარმოუდგენელია. ნუ ეს არის ჩვეულებრივი ფაშიზმი, რასაც ეს ადამიანები აკეთებენ და ეს ყველაფერი სამწუხაროდ შენი ღბული აქვს თვითონ ლიბერალიზმით რა. ლიბერალიზმი ეს არის პირდაპირ ბოროტება, პირდაპირ ფაშიზმი, პირდაპირ მოღალატეობრივი ქმედებები, რასაც ეს ადამიანები აკეთებენ. აი ეს არის სამწუხარო რეალობა, რასაც ყველამ ერთად უნდა ვებრძოლოთ. 60000 ლარი ეს არის თანხა, რომელიც ონის მუნიციპალიტეტის მერიამ გამოყო ამ კონკრეტული პროექტისთვის და უფასო სტომატოლოგიური კლინიკისთვის, რომელსაც ფუნქციონირება 2024 წელს უნდა დაეწყო შეთანხმების მიხედვით, თუმცა ახლა ეს პროექტი ცალმხრივად, ანუ მხოლოდ ონის მუნიციპალიტეტის მერიის მხრიდან განხორციელდება, ვინაიდან როგორც მერი ამბობს, მუნიციპალიტეტი ამ პროექტს დაასრულებს და შესაბამისად ონს ექნება უკვე ონის ბავშვებს ექნებათ უკვე უფასო სტომატოლოგიური მომსახურება. მადლობა ანუკა ბუავა, საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში.
დღესო პრემიერმა ანაკლიის პორტის პროექტზეც ისაუბრა. ირაკლი ყუბახიძეს შეკითხვა ჟურნალისტებმა დაუსვეს. პრემიერი ამბობს, რომ იყო არაერთი სპეკულაცია ჩინურ კომპანიასთან დაკავშირებით, რეალურად კი ეს ერთ-ერთი უმსხვილესი ჩინური კომპანიაა, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს. ირაკლი ყუბახიძის თქმით, პოლიტიკურ ოპონენტებს, რომლებიც ახლა საკუთარი პასუხისმგებლობის სხვაზე გადატანას ცდილობენ და რომლებიც ანაკლიის გარშემო მიმდინარე პროცესებში იყვნენ ჩართულები, სახელმწიფომ არაერთხელ გადაუადა პირობები, თუმცა მათ ინვესტორის მოზიდვა ვერ შეძლეს. უამრავი სპეკულაცია მოისმენეთ ჩინურ კომპანიასთან დაკავშირებით. ამ დროს ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი ჩინური სახელმწიფო კომპანია, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება, მათ შორის ამ ტიპის პროექტების განხორციელების ძალიან დიდი გამოცდილება. შემოიტანეს ძალიან კარგი განაცხადი ამ პროექტის განვითარებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩინური კომპანიის მიერ ამ ტენდერის მოგება იძლევა იმის გარანტიას, რომ ანაკლიის პროექტი განხორციელდება უმაღლეს დონეზე. რაც შეეხება პოლიტიკურ ოპონენტებს, რომლებიც თავის დროზე ჩართული იყვნენ ანაკლიის გარშემო პროცესებში, შეგახსენებთ, რომ მათ არაერთხელ გადაუვადა სახელმწიფომ იმის შესაძლებლობა, რომ მოეზიდათ ინვესტორი, თუმცა ვერც ერთხელ ვერ შეძლეს, წლების განმავლობაში ვერ შეძლეს ინვესტორის მოზიდა. შესაბამისად, ეს არის მათი პასუხისმგებლობა, თუმცა ცდილობენ ამ პასუხისმგებლობის სხვაზე გადატანას. დაასახლონ ერთი ინვესტორი, რომლის მოზიდვაც მოახერხეს. მათი მხრიდან საუბარი იმაზე, რომ ხელი შეეშალათ, არის სრული სპეკულაცია. არათუ ხელი არ შეგვიშლია ჩვენ ამ პროექტის განხორციელებისთვის, კონსტიტუციაშიც კი ჩაუწერეთ ანაკლიის პროექტი იმისათვის, რომ გაადვილებოდათ ინვესტორის მოზიდვა, თუმცა კონსტიტუციური დათქმის პირობებშიც კი ვერ მოახერხეს ვერც ერთი ინვესტორის დაინტერესება. რატო? იმიტომ რომ მათ ჰქონდათ სინამდვილეში სავარაუდოდ კორუფციული ინტერესები. პარლამენტში ჯანდაცვის მინისტრს ელოდებიან. მიხეილ სარჯოლაძე დეპუტატებს მინისტრის საათის ფორმატში ხვდება, ის უწყების ხელმძღვანელის რანგში. საკანონმდებლო ორგანოში პირველად წარდგება. მინისტრი გაწეული მუშაობის შესახებ ერთწლიან ანგარიშს არადგეს, ასევე ისაუბრებს სფეროში არსებულ გამოწვევებსა და მიღწევებზე. მოხსენების შემდეგ მიხეილ სარჯოლაძე დეპუტატების შეკითხვებს უპასუხებს. ჯანდაცვის მინისტრის საერთოდ შეიძლება პრიორიტეტული რაღაც კონკრეტული რაღაცა სავალდყოფოსთვის ან ამ სფეროში, მაგრამ პოლიტიკურად ეს თემა არ არის დღეს. ახალი მინისტრი როდის გაერკვევა, კაცმა არ იცის, რას გააკეთებს, კაცმა არ იცის. ჯანდაცვის სისტემის მთავარი პრობლემა არის ფულის ფლანგვა, რომელიც დაკავშირებული არის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამასთან. და პოზიცია, მისი პოლიტიკური პოზიცია რამე შეიცვალა ამ პერიოდში, როდესაც ნახა ის კატასტროფა, რომელსაც სისტემა იმყოფება თუ არა, ეგ შეიძლება საინტერესო იყოს. ამ ერთი წლის განმავლობაში მართლაც უამრავი რამ არის გაკეთებული ამ სფეროში, ამ სამინისტროს მიერ, დაწყებული სოციალური სფეროდან, დევნილებიდან, ასევე რა თქმა უნდა ჯანდაცვის მიმართულებით, თუმცა არსებობს გამოწვევები, რომელზეც დარწმუნებული ვარ, იქნება შეკითხვები და ბატონი მიხეილის გასცემს პასუხს. რეფორმები, რომელიც დაწყებულია, დაწყებული რეფერენტული ფასებით, DRG, ონკოლოგია, იცით უამრავი სფეროა და მინდა აღნიშნო, რომ ბატონმა მიხეილმა და მისმა ახალმა მოადგილეებმა სასწრაფად აუღეს ალღო ამ მიმართულებებს. მოსკოვის აღმოსავლეთ ნაწილში მასშტაბური ხანძარია ცეცხლის სამრეწველო საწყობში გაჩნდა. ადგილობრივ მედიცინობით ცეცხლი 4000 კვადრატულ მეტრზე გავრცელდა. ჩამოინგრა შენობის შიდა ტიხრები, მსხვერპლის და დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩართულია ავიაცია. ცეცხლის ქრობის ოპერაცია შენობის განლაგების გამო გართულდა. ომი უკრაინაში გრძელდება, იერიში განხორციელდა, ხარკოვზე გაჩნდა ხანძარი, დაზიანდა ინფრასტრუქტურა, დაშავდა 4 ადამიანი. ხერსონის ოლქში აფეთქების დროს ერთი მოქალაქე დაშავდა, დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებები. აფეთქებები იყო ოდესისა და ხმელნიცკის ოლქებში. მედიის ცნობით, აფეთქებების ხმა ისმოდა ყირიმის ხიდზე. ადგილზე ამ დროისთვის საავტომობილო მოძრაობა შეზღუდულია. ენტონი ბლინკენი მოლდოვაში მარია სანდუს შეხვდა. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ქვეყნის პრეზიდენტს ენერგეტიკული სფეროს განვითარებისთვის დახმარების პაკეტები გადასცა. ამერიკა მოლდოვაში რუსულ დეზინფორმაციასთან ბრძოლას შეუწყობს ხელს. მხარდაჭერა $135 მილიონის პაკეტის ფარგლებში განხორციელდება. ბლინკენი ევროპაში დიპლომატიურ ვიზიტებს მართავს. ამერიკის სახელმწიფო მდივანი ჩეხეთში საგარეო საქმეთა მინისტრ იან ლიპავსკის შეხვდება. მხარეები უკრაინის მხარდაჭერას, ერთობლივი თავდაცვის მოდერნიზაციას და ენერგეტიკული კავშირების გაღრმავებას And again, to Moldovans deciding their own future.
Իսլանդիաշի ռեիկի անեսիս նախևար կոնձուզը վուլկանի ամոյպքով, այս մեխութե ամոպքով դեկեմպրիս չենտեք, դա խայլեզ է ձլիերի, մաս մերը ռած նախևար կոնձուլիս վուլկանուրի սիստեմը գաղաքտիուրդա։ Լավիս ամ Պոլնիսիս մունցիպալիտետ չիստիքի սալգուդացիոս ամիշարովի միմ դինարյով, սատգուզը շեկնելի է մուդմի մոգմեդի կոմսիարով, բայց մոգալակայապիս գանցխադաբիս ապուծոզ է, բիտարեբաս ադգլզը շեստյամիս Հոլնիսիս մունիցիպալիտետչի ակտիուրատ միմ դինարյով ստիկի սալիկյուդացիո սամուշավու էբի, ռոգործ մոգեղսեն է բատ պոլու դղեպշի մոսուլմա ուխման ալեքմա գամոյիցույան դինարեհեպիս մաշավերաս խրամիս դա գետաս ադի դեպա, մունիցիպալիտետչի շեկնելի արիս ուդմի մոգմեդի կոմիսիա, դա մոգալակեևիս գանցխադեպիս սապուծուելզե, կոմիսիս ձևրեպիս կադիան դա ադգիլզե աղծերեն զարալց. Հուսաշի պրոյկտ ախալի սիմցվանի սպարգլեպշի էկոլոգի ուրի ակցիա մոյցղու, պրոյկտ ես միզանի ախլ գազրդեպիս դասակմոյպիս խելշեցղովադա կալակիս էկո սիստեմիս կամջովես եմ բա։ Ախլ գազրդեպմա ծխրա� Հալգազտեպի դղես անազղա ուրեպատի սամուշահոթի արյան դակավե բուլդակ միան ախալ սիմծուան ես չվանի կալակիս, մեզ ամե էտապի ուգոս սուլ դեպա, մի խարյարոմ կիտև դա կիտև իզր դեպա, դա ինտերես է ախալ գազտեպիս Անակլիս հրմացխլովանի պորտիս միշենև լոբազև ծել ծերլս արձելև սխալխիս ձալա, պոլիտիկուրի պարդիա ծերսրոմ չինուրի կոմպանի օպիցիալ դուրատ գամոցխտեպա ենդերջի գամրջը բուլատ, ռիս չեմ դեկացխախնսուսես Իրվել դրիկշի կսուրս մի ուլոցո ծակարտոլոս ես իստորի ուլիմ նիշնոլովիս ամբավիր, ամետու անակլի իսպորտի նիշնավ սուպրեցեդենտո ինվեստիցիաս կյխնիս էկոնոմիկաշի, աթասոբիտ ախալ սամուշավ ադգիլս, չինետան կյեղնեմիս լիդերև սադա չինետիս պրեզիդեն չորիս, հած գիտև ուպրո դիտ մնիշնոլովաստա պունքցիաս անիճապս չենց պատարա, լամա սակարտոլոս, չին ուրի տուրտեպիս գադազիդու այվրոպաշի անակլի սպորտիս գավլի թիկնեբա ուդի դեսիստեմուլի, ամերիկուլի ինտարեսապիս տազի անեբաշի դայադայնը շավուլես։ Երդերդ ուսամշովլո ռադիկալս իսիցկի ատկմեմ ինեսրոմ թիտքո սակարտոլով ամերիկուլ կոմպանիևս ուարի ուտխրա պորտիվ շենեբլովազը։ Ես ես մորի Հագս ինպորմացիարոն տենդերիս գամոցխադեպամդ է իղո առայրդի կոմունիկացիադը շետավազև ամերիկիս ոպիցիոզիս մի մարդրոմ սորետ մատ այիղոտ պորտիս մշեն է բլոբազը պասուղյուս գլոբադը շեմ ոյխանատ կոմպանիա, ռոմ
კომპანია, რომელიც ამ ვალდებულებას აიღებდა. Ამ ფონზე კიდევ უფრო ცინიკურად ჟღერს სახელმწიფო დეპარტამენტის დღევანდელი განცხადება, რომ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სუბიექტებთან ბიზნესის კეთებისას მნიშვნელოვანია ჩატარდეს საფუძვლიანი და სათანადო გამოკვლევა. გააზრებული იქნას პოტენციური გავლენა კრიტიკულ ინფრასტრუქტურასა და სუვერენიტეტზე და უზრუნველყოფილი იქნას სამართლიანი და გამჭვირვალე ეკონომიკური ურთიერთობა, რომელიც საქართველოსთვის სარგებლის მომტანი იქნება. რეალურად პრობლემა სხვა რამეშია. პირდაპირ უნდა ითქვას, რომ ამერიკის ინტერესი არ არის არც საქართველოს და მით უმეტეს არც ევროპის ეკონომიკის გაძლიერება და აქ წარმატებული პროექტების განხორციელება. უფრო მეტიც, ამერიკის ინტერესი ამ ყველაფრის საწინააღმდეგოდ ევროპის ეკონომიკის დასუსტება და დანგრევა, რასაც სამწუხაროდ ბოლო ათწლეულების განმავლობაში წარმატებით ახორციელებს და თანაც ამ მიზნის მისაღწევად პირდაპირ ომის ქარცაცხლში ხვევს ქვეყნებს. ამ მასშტაბის კრიზისის შექმნაში უნიშნელოვანესი როლი ევროპაში მომხდარმა სამმა ომმა: 2008 წლის რუსეთ-საქართველოს, 2014 წლის რუსეთ-უკრაინისა და მიმდინარე რუსეთ-უკრაინის ომებმა შეასრულა. შედეგად ევროკავშირის ნომინალური ეკონომიკა 2008 წელს 16.3 მილიარდი ტრილიონი დოლარი იყო, 2024 წლის ბოლოსთვის კი მხოლოდ 17.3 მილიარდი ტრილიონი იქნება. ამასობაში ამერიკის ნომინალური ეკონომიკა 14.8 მილიარდი ტრილიონიდან 28 ტრილიონ დოლარამდე იზრდება. ვინც ეკონომიკაში ზედაპირულად მაინც ერკვევა, კარგად მიხვდება, თუ რას ნიშნავს 16-წლიანი ეკონომიკური სტაგნაცია ევროკავშირისთვის. აი ასე გამოიყურება ციფრებში ამერიკული სტრატეგიული პარტნიორობა. საქმე იქამდე მივიდა, რომ გერმანული მერსედესის წარმოება IFI მუშახელის არარსებობის გამო სწორედ ამერიკაში გადავიდა და მსგავსი მაგალითები არაერთია. აი სწორედ ეს არის ამერიკული დახმარების ხელწერა, თორემ ერთ ადამიანსაც კი ვერ დავარწმუნებთ, რომ იყო მთავრობის სურვილი, მაგრამ ამერიკამ ვერ მოახერხა პორტის აშენება. ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს არანაირი სურვილი არ აქვთ თავიანთი პოლიტიკა ეკონომიკას დაუკავშირონ და ამ ფორმით სცადონ თავიანთი ინტერესების გატარება. მათ უნდათ, რომ უხეშად რევოლუციური გზით დააბრუნონ ხელისუფლებაში აგენტურა და მათი ხელით გაატარონ პოლიტიკური ინტერესები. მათი მთავარი ინტერესია, რომ პორტი არ აშენდეს და აქ არის სწორედ მთავარი პრობლემა. კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ამერიკისთვის არანაირი პრობლემა არ იქნებოდა ამ პროექტის ხელში აღება. აქვე ორი სიტყვით ხანდაზმული თაყლითების, ხაზარაძე ჯაფარიძის თემასაც შევეხებით, რადგან მათაც აქვთ პრეტენზია, რომ სახელმწიფომ ხელი შეუშალა პორტის მშენებლობაში. ეს ორი სუბიექტი ჩვენგან დიდ ყურადღებას ნამდვილად არ იმსახურებენ, მაგრამ საზოგადოება შევახსენებთ, რომ თაყლითებმა ვერც ერთი ინვესტორი ვერ დააინტერესეს. პროექტი რამდენჯერმე გადადეს, ბოლოს კი იქამდე მივიდნენ, რომ მთავრობას თხოვდნენ ტვირთების მოზიდვის გარანტიას, ხოლო თავად უნდა დამსხვდარიყვნენ და მოგება დაითვალათ, რომ შევაჯამოთ, სახეზე გვაქვს მარტივი მოცემულობა. საქართველოს ხელისუფლება დღეს მოქმედებს ხალხის და ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით. ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი აუცილებლად აშენდება და ის მოიმსახურება საქართველოს ეკონომიკის გაძლიერებას, ჭეშმარიტ სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას და, როგორც აღნიშნეთ, საქართველოს დაუბრუნებს ისტორიულ ფუნქციას, რაც აზიისა და ევროპის დამაკავშირებელ დერეფანს გულისხმობს. საქართველოს ეროვნულმა საფეხბურთო ნაკრებმა ავსტრიულ შეკრებაზე პირველი ვარჯიში გამართა. ევრო 2024-ის მოსამზადებელი შეკრების პირველ ვარჯიში 14 ფეხბურთელი მონაწილეობდა. ეროვნულ ნაკრებს სხვა ლეგიონერები მომდევნო დღეებში შეუერთებიან. ევროპის ჩემპიონატზე გამგზავრებამდე კი მოსამზადებელი ეტაპის ფარგლებში 9 ივნისს ჩვენი გუნდი ამხანაგურ შეხვედრას მონტენეგროს ნაკრების ძინაამდე გამართავს. საწვრთნელ შეკრებაზე სულ 26 ფეხბურთელია გამოსახებული.